ჩვენ დაბრუნდით ეთერში, ჩემი სტუმარია სანდრო ახტანგოვი, კინორეჟისორი. ხლა სანდრო, მინდა შეეკითხო ერთი რაღაც შესახებ. შენ დიდი ხნის განმავლობაში ხარ ემის დაჯილდოების, ასე ვთქვათ, აკადემიის ჟურის წევრი. აი მოკლედ მოგვიყვებით, შეიძლება, აი როგორ მოხდი მანდ, როგორ ამიტყა ბავშვობიდან აკავზე? ბავშვობიდან აკავბანაო. Ну, в принципе, ბავშვობიდან, ну, ბავშვობიდან თუ არა 2001 წლიდან. როგორ იყო 2000 წელს, როდესაც მე გადავიღე ფილმი დაუნთავე. ბოდიში, აუხსნათ სმენელს ეს შეიძლება ზოგიერთ მარცს ეს ეს ენი რას ნიშნავს? ენი არის სატელევიზიო აკადემია, მსოფლიო სატელევიზიო აკადემია, ანუ ეს არის სატელევიზიო ოსკარი. აბსოლუტურად იდენტური, რაც არის ოსკარი, ანუ ამერიკის კინოაკადემიის ჯილდო. ეს არის საერთო. არანაკლებია ოსკარი. არანაკლებია, მხოლოდ სატელევიზიო დარგში დავისწავლე. არსებობს ორი, ესე ვთქვათ, ორი ენი. ერთი არის სუბთა ამერიკული, სადაც რეგულარულს მონაწილეობს მხოლოდ ახლოთ ამერიკული პროდუქცია და მეორე არის ინტერნეიშნალ, სადაც მონაწილეობს საერთაშორისო მთელი მსოფლიო. მე ვარ აი ამ ემი ინტერნეიშნალის საბჭოს წევრი 2001 წლიდან და მოხდა ეს ყველაფერი ძალიან სპონტანურად და შემთხვევით, იმიტომ რომ 2000 წელს რო დავამთავრე ჩემი ფილმი, რომელსაც ერქვა პოსაბჭოთა სიზმრები, ანუ ჩემი ცხოვრება ვიდეო არქივი, მე გავაგზავნე ეს ფილმი ამ ენიზე, იმიტომ რომ ბავშვები თქოს არის ბავშვები და ვიცოდი რა არის ენი. ეხლა ოსკარზე ვერ წარმოადგენდი, იმიტომ რომ სატელევიზიო ფილმი იყო. წარმოადგენე ვინაგლე და წარმოადგენე, წარმოიდგინე შენ რომ ნომინაცია მიიღო ამ ფილმმა. გავიდა ბოლოში, ფინალში და BBC მომიგო ფაქტიურად. იმის შემდეგ მე გავიცანი შემსრულებელი პროდიუსერი ამ ფესტივალის, ჯორჯ ლეკლერი, არაჩვეულებრივი ადამიანი, რომელიც მეორე საქართველოსიც დავპატიჟეთ. ეს ხდება ყველაფერი ნიუ-იორკში. ეს ყველაფერი ხდება ნიუ-იორკში და ამ კაცმა დამპატიჟა 2001 წელს ჩამოდიო იაპონიაშიო. ჩვენ ვატარებ ნახევარ ფინალს და მოდიო ჟურის წევრად ჩამოდიო. Ну, მე ძალიან გაოცებული ვიყავ იცი თავიდან. ეს როგორ ანაირად უცებ რა, მაგრამ ну, ავდექი და წავედი სხვათა შორის. ძალიან საინტერესო სიტუაცია იყო, სხვათა შორის უნდა ძალიან დიდი მადლობა უთხრა დღემდე მახსოვს იმას დახმარება, რაც გამიწია მაშინ საზოგადოება ღია საქართველოს, ანუ სოროს ფონდს, ხო, ვინც დამაფინანსა მაშინ აი ეს იმდრო, ну, საკმაოდ ძვირი. ზავრობის ზავრობის ფონდი. და აი ეს მოხდი იქ. ამ ნახევარ ფინალის შემდეგ ერთჩვენიერ დღეს, ანუ გავიდა სადღაც 1-2 თვე, მოდის წერილი აკადემიიდან, სადაც არის ნახერო, ძალიან დიდი მადლობა რომ მიიღეთ მონაწილეობა, რაღაცა თალივალი და ბლაბლაბლა და თუ გაქვს სურვილი კი არა, ჩვენ ვიქნებით ძალიან ესე თუ მადლობლები თუ თქვენ ვთქვათ შეგოხოთ ჩვენს რიგებში და რაღაცა და რაღაცა. თუ გექნებათ სურვილი და ეხა წარმოიდგინე ჩემი რეაქცია, ერთი კვირა ესე დავბოდი, წილი უკივილი მე მომა დაგაძალეს. ხო, დააბაძალეს, რაზე ლაპარაკი, რას ნიშნავს სურვილი მაგ თუ არა. მოკლედ აი ეს მოხდი აკადემიაში. ანუ ყველაფერს გაფინანსებდნენ რა თქმა უნდა. რას? აი წასვლა, წამოსვლა, ეგეს მთელი პაკეტი იყო, ამაზე ლაპარაკიც არ არის. არა, თუ როგორ ხა იქ სხვადასხვანაირი რაღაც პაკეტებია, ზოგჯერ მაფინანსებდნენ, ზოგჯერ არა, ზოგჯერ მე ჩემი დავდიოდი, ზოგჯერ რაღაცა ყო ის იყო და ასე შემდეგ. მაგრამ ამად ღირდა ეს. რასაკვირველია ღირდა, იმიტომ რომ ყველაფერს თავი რო დავანებოთ, მე ეს ჩემთვის არის ცხოვრებაში ერთ-ერთი ჩემი ყველაზე დიდი ამბიცია და სიამაყე, იმიტომ რომ იმიტომ კი არა რომ მე ვარ ეგეთი რაღაცა განსაკუთრებული, არამედ იმიტომ რომ საქართველოს ამით პირველად გაწევრია და მოძრაობაში და მე უკვე მე გავაკეთე 2004 წელს აღნახევარ ფინალი, ჩამოვიყვანე ეს ჯორჯ ლეკლერი აღმასრულებელი პროდიუსერი, ეგზეკუტივ დირექტორ და რაც თავარია ჩამოვიყვანე პრეზიდენტი ენის, ბრუს პეიზნერი. ეს არის ნუ დაახლოებით იგივე რაც არის ოსკარის პრეზიდენტი, აგატელი აკადემიის პრეზიდენტი, ხო? 2004 წელს მოხდა ეს ნახევარფინალი საქართველოში, იყვნენ ჩამოსულები იაპონიიდან, ამერიკიდან, მოსკოვიდან, მაშინაც იყო ტენტეს დირექტორი იყო ჩამოსული სხვა ჩემ მეგობარი. და ასე შემდეგ, ბევრი ძალიან საინტერესო ადამიანი იყო ჩამოსული. ეს ბრუს პეიზნერი მაშინ შეხვდა ჩვენს პრეზიდენტს, ძალიან კარგი ის დამყარდა ურთიერთობა და ასე შემდეგ. ანუ ეს იყო ძალიან წარმატებული იმ დროისთვის ივეთი. რამაც გამოიღო გარკვეული თავისი ესე ვთქვათ შედეგი, იმიტომ რომ იმავე წელს დაიწერა ამერიკის სხვადასხვა ჟურნალებში, გაზეთებში, პრესაში და ასე შემდეგ უზარმაზარი ძალიან დადებითი სტატიები საქართველოსზე, საქართველოს ტელევიზიაში. ესე იგი გაიგეს რაღაცა საქართველოსზე, რასაკვირველია და იმის შემდეგ უკვე რამოდენიმე ადამიანი იყო გაწევრიანებული ამ აკადემიაში.
ეხლა ერთი ბარე მამასაც ვიტყვი, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი. მე აი ამ წლების განმავლობაში გაუთავებლად ვლაპარაკობ, სადაც როდესაც მეძლევა საშუალება, ტელევიზია იქნება თუ რადიო, რომ ხალხმა ტელევიზიებს ველაპარაკები. გააგზავნეთ თქვენი პროდუქცია. თქვენი გელოდები ან კარი ღია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რატომაც ყველა სეზარი. არ უყვართ ეს ტყემალი კაცო, ვერა. ტყემალი მოდა და გოჭი ეთქობა, იმიტომ რომ იცი რა არის, მე რო არ გამეგზავნა მაშინ ნასვოი სტრახი რისკს, რასაც ქვია რა, 2000 წელი. ჩემი თუ გადავიხადე რაღაცა და გავაგზავნე და აი ეგეთი რაღაცა ამას მოხვა გესმის. შეიძლება ვიღაცა რაღაცა გააგზავნოს და მოიგოს ესები და ეს უკვე ძალიან დიდი საქმეა და ძალიან ეს ნიშნავს არა მარტოდ იმაზეც არის ეთქობა ლაპარაკი ეს. ალბათ. ხო, უნდა აიღო და რისკი გასცეო და ხა. იმიტომ რომ დავიჯერო ფული არა აქვს თემითი რომ არც ეგეთი ფული უნდა რაღაცა 300 თუ 400 დოლარი ჯდება ამის ყველაფრის ესე ფო პაკეტად გაგზავნა და ასე შემდეგ. ანუ ლაპარაკი არის იმაზე რომ აი იგივე რითი დავიწყეთ ჩვენ საუბარი ტელევიზიებზე. ბოდიში მსვენელია. ისე. ვა, кайი შეძლეს მოკლედ რაღაც სულად მუშაობს. უკაცრავად. ანუ იგივეზე აი რაც და ჩვენ ვლაპარაკობთ, რაღაცა ეს ტელევიზია გახდა ზოგი ამბობს მონსტრი. მონსტრი კი არა, ჩონჩხია ეხლა ეს ტელევიზია. მონსტრი უფრო სხვა რაღაცაა. ხო რა, მონსტრი აგრესიული მონსტრი არის, აი ისიც უნდა, ესეც უნდა. ტელევიზიაში თუ არ გინდა ეს ყველაფერი ماشي შენ არ ახარ ტელევიზიაში. თუ არ გაქვს იმის ამბიცია, რომ ძალიან кайია ეს პირველი კავკასიური გახსნა, მაგრამ მოდი რა უფრო მაგრა გააკეთე. რა თქმა უნდა, ماشي გეთანხმები. მოდი რა წადი ნიუ-იორკში გააკეთე, იქ გა აი პი და ხო და ასე შე. უკაცრავად გისმენთ? გამარჯობა. მადლობა. Да. Ай, ზუსტად ამაზე არის. Ай, ჩემო კაკო, ზუსტად ამაზე საუბრობ, რომ არ შეიძლება ამის გაკეთება. ტუალეტის იუმორი რასაც ქვია. დე. ყველაზე კარგი შეფასება არის მაყურებლის შეფასება. თქვენ თუ ესე აფასებთ, ესე იგი აბსოლუტურად სწორი დამოკიდებულება გქონდათ.